დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმ მარი მალაზონია სურდოთარგმანით. დღეს განსაკუთრებული თარიღია, თუმცა ამის შესახებ მოგვიანებით გესაუბრებით უფრო დეტალურად ჩვენ სტუმრებთან ერთად, მაგრამ მანამდე მინდა გავაგაცნოთ ერთი ძალიან საინტერესო სიახლე. როდესაც ადამიანის შესახებ წარმოდგენა ყალიბდება, ძალიან ბევრი ფაქტორი შეიძლება გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ვთქვათ, ვინ არის ადამიანი. თუმცა ჩვენ შესახებ ყველაზე მეც ამბობს გენი. და გენთა ერთობლიობა, რომელიც განთავსებულია ქრომოსომებზე და საბოლოო ჯამში ჩვენი გენური პასპორტი, ვინ ვართ. აღმოჩნდა, რომ გენების თანმიმდევრობა ან გენების თავისებურება შეიძლება სხვადასხვა მიზეზით შეიცვალოს. და იმისაც, რომ ეს ცვლილებები კარგად შეესწავლათ, მედიკოსებმა ტყუპებზე დაიწყეს კვლევების ჩატარება. ანუ ისინი აკვირდებიან სხვადასხვა გარემოში მყოფი ტყუპების შემთხვევაში, რა ფაქტორების გავლენით იცვლება გენების გამოჟღავნება ან გენების თავისებურება. და თქვენ წარმოიდგინეთ, ისე შორს წავიდა მედიცინა, რომ ტყუპის ცალი კოსმოსში აღმოჩნდა და სწორედ მიწაზე დარჩენილ ტყუპს აკვირდებოდნენ, პარალელურად აკვირდებოდნენ კოსმოსში მყოფ ასტრონავტ ტყუპის ცალს. რა შედეგით დამთავრდა ეს კვლევა, ამას ჩვენი სიახლის ბლოგიდან შეიტყვით. მოგზაურობა კოსმოსში და გენების ცვლილება. ნასას ასტრონავტის კოტკელი კოსმოსში გატარებული 1 წლის შემდეგ ფაქტობრივად სხვა ადამიანი გახდა. ნასას წინასწარი კვლევების მიხედვით, ასტრონავტის ორგანიზმში გენური ცვლილებები განხორციელდა. მეცნიერების კოტკელის მონაცემებს დედამიწაზე დარჩენილი მისი იდენტური ტყუპის ცალის მონაცემებს ადარებდნენ. ასტრონავტის გენების დაახლოებით 7% ჯერ კიდევ არ დაბრუნებულა პირვანდელ მდგომარეობაში. კელის კოსმოსში მოგზაურობის შემდეგ 2 წელი გავიდა. მან ნასა უკვე დატოვა. იდენტურ ტყუპებზე დაკვირვება მაჩვენა თუ როგორ შეიცვალა ასტრონავტის მდგომარეობა როგორც ფიზიკურად, ასევე ფსიქოლოგიურად. მეტაბოლიტების, ციტოკინების და ცილების დიდი რაოდენობით ცვლილება ორგანიზმში ჟანგბადის დანაკლისთანაა კავშირში, რაც მომავალში ანთებით პროცესს, საკვები ნივთიერებების დაკარგვას და გენურ ცვლილებებს იწვევს, აღნიშნავენ ექსპერტები. ნასას მეცნიერები წინასწარი კვლევების შედეგების შეჯამებას და გამოქვეყნებას გეგმავენ. მარსზე 3 წლიანი მოგზაურობა უკეთ რომ განახორციელონ. სკოტ კელიმ კი საკუთარ გულშემატკივარს ტვიტერზე მიმართა. ჩემი გენების ცვლილებას ერთი დადებითი მხარე აქვს. ამიერიდან შემიძლია საკუთარ ძმას იდენტური ტყუპის ცალი აღარ ვუწოდო. როგორც გითხარით, დღეს ჩვენ განსაკუთრებულ თემაზე ვსაუბრობთ და გენურ ინფორმაციას ქრომოსომების შესახებ ჩვენს წარმოდგენას უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმ თემაზე საუბრისას, რაც დღევანდელი ჩვენი საუბრის თემად დავგეგმეთ არა მარტო გადაცემის ფარგლებში, არამედ მთელი მსოფლიოსათვის დღეს განსაკუთრებული თარიღია. და როდესაც თქვენ თვალს შეავლებთ ჩვენი გადაცემის სათაურს, შეიძლება უცნაურადაც კი მოგეჩვენოთ გადაცემის თემა, რომელსაც ჰქვია ზოლები, უჯრები, რგოლები და მეგობრები. წელს სწორედ რგოლებით ხვდებით ჩვენს მეგობრებს და ტრადიცია, რომელიც ამ გადაცემაში უკვე 10 წელია გრძელდება, არც წელს დაგვირღვევია და რაც თავარია, არც ტრადიციული სტუმრებისთვის გვიღალატია, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარით, როგორც ყოველ წელს არის პედიატრი ქალბატონი ნანა რურუა. დილამშვიდობისა ქალბატონი ნანა. მიხარია თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ თქვენ ჩვენი გადაცემის ოჯახის წევრი ბრძანდებით და რაც მთავარია, თქვენ ხართ იმ ძალიან საყვარელი ადამიანების ექიმი, ჩვენი ოჯახის წევრი ბავშვების ექიმი, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ დღეს ძალიან დიდ ოჯახს მასპინძლობთ ყველანი ერთად. რა არის დღევანდელი თარიღისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი? თუნებას დამთავრდით, მე ვიტყვი თქვენი ღვაწლის შესახებ ამ შემთხვევაში. ჩვენ გვაქვს უკვე სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს დარგობრივი პროტოკოლი. ეს შეიძლება ფართო საზოგადოებისათვის ნაკლებად ცნობილი ამბავია, რას ნიშნავს, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ სამედიცინო მეთვალყურეობაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ პროფესიულ ზედამხედველობაზე ამა თუ იმ პროცესთან დაკავშირებით, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის სტანდარტული, ძალიან მაღალი დონის დოკუმენტების არსებობა. და სასიამოვნოა, რომ ეს თქვენ შექმნით და არც მიკორს, იმიტომ რომ რამდენი წელია ამ ბავშვებთან მუშაობთ, ქალბატონო ნანა? ბევრი პრაქტიკულად მას შემდეგ, რაც პედიატრი ვარ და ეხლა აღარ ვიტყვი რამდენი ხანია ვარ პედიატრი.
პრაქტიკულად მუდმივად გვაქვს ჩვენ შეხება პედიატრებს, ჩვეულებრივ ზოგად პედიატრებს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთან, იმიტომ რომ ყველაზე ხშირი ცოცხლად შობილ ჩვილებს შორის გენეტიკური სინდრომი ეს არის დაუნის სინდრომი. შესაბამისად, ყველა პედიატრს აქვს შეხება დაუნის სინდრომის მქონე პაციენტებთან. მათ შორის მეც მქონდა შეხება, თუმცა ძალიან ბევრი დარღვევა იყო მათი ზედამხედველობის საკითხში და საბოლოოდ რამოდენიმე წლის წინ დადგა საკითხი სწორედ ამ პროტოკოლის შექმნის შესახებ. ეს ცხადია, ჩემი შექმნილი არ არის, ეს ემყარება ამერიკის პედიატრთა ასოციაციის 2011 წელს გამოსულ guidelines დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების სამედიცინო მეთვალყურეობის შესახებ. ჩვენ უბრალოდ თარგმნეთ და ადაპტაცია მოვახდინეთ ქართულ სინამდვილეში. ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნებისმიერი ადაპტირებული დოკუმენტი ეს არის საავტორო ახალი მოცემულობა, რომელიც მოცემული საზოგადოებისთვის და მოცემული პოპულაციისთვის არის მისაღები და მოსარგები. აქ არის ერთი გარემოება, თქვენ ახსენეთ დარღვევები. ამ შემთხვევაში უნდა ვივარაუდოთ, რომ ჩვენი ნაკლებად ინფორმირებულობის ან არასათანადო ცოდნის დამსახურებით იყო ეს ყველაფერი და შესაბამისად მაყურებელს ალბათ უნდა ვუთხრათ ისიც, რა ვიცით დღეს, როგორია ტენდენცია, თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მოვლენა არის ახალშობილთა შორის, მაგრამ თუ შევხედავთ სტატისტიკას, როგორია სტატისტიკა იზრდება, იცვლება ჩვენს პოპულაციაში, როგორია მონაცემები? მე ვფიქრობ, რომ ჩვენს პოპულაციაში იმ ბავშვების რაოდენობა იზრდება, რომელსაც უბრალოდ აღარ ვმალავთ. შესაბამისად, უფრო ხშირად შეიძლება შესაძლოა ვხედავდეთ ამ ბავშვებს, ჩვეულებრივ სიტუაციაში, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, ქუჩებში, თუმცა სტატისტიკა მნიშვნელოვნად არ იზრდება, სადღაც ეს არის 300 ჩვილზე ერთი დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი. ანუ სამედიცინო სტატისტიკა არ იზრდება, უბრალოდ ჩემთვისაც კი თვალნათელი გახდა და თვალსაჩინოდ ბევრი გახდა ესეთი ბავშვების რაოდენობა, მე ვფიქრობ, რომ დიაგნოსტიკამაც მოიმატა და რაც ძალიან კარგია, ამ ბავშვების გამოჩენის ხარისხმა მოიმატა საზოგადოებაში და ეს აბსოლუტურად ნორმალურია და კარგია. მე ვფიქრობ, რომ აქ რამდენიმე პარალელური პროცესია გასათვალისწინებელი. ერთი, თავად ოჯახების სიმწიფე და ოჯახის მზაობა საზოგადოების წინაშე წარდგეს, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ბავშვი წარდგენა საზოგადოების წინაშე, ეს არის რეალურად მთელი ოჯახის აი ამ ისტორიის მანიფესტაცია, ანუ გამჟღავნება. და მეორე მხარე ალბათ ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ საზოგადოების სიმწიფის ხარისხის გაიზარდა იმისათვის, რომ მიმღებლობა ჰქონდეს უფრო მაღალი. მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე თვითონ საკითხს და რა კი ჩვენი გადაცემა არის სამედიცინო დატვირთვის, მაყურებელს უთხრათ, გოგონებს შორის უფრო მაღალია მაჩვენებელი თუ ვაჟებს შორის, თუ არ არის ასეთი გენდერული თავისებურება? ესეთი მნიშვნელოვანი სხვაობა არ არის, ოდნავ უფრო მეტად არის გოგონებში, თუმცა მნიშვნელოვანი გენდერული სხვაობა არ არის. არის გოგონებშიც და არის ბიჭებშიც. აქვე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, ჯერ ერთი მე მინდა რომ ნამდვილად აი გულწრფელად მადლობა მოუხადო მათ შორის თქვენ გადაცემას, იმიტომ რომ თუ საზოგადოების დამოკიდებულება ამ ბავშვების წინაშე შეიცვალა, ამ ბავშვების მიმართ შეიცვალა. ეს არის სწორედ ერთ-ერთი თქვენი გადაცემის დამსახურებაც. მე ამას გულწრფელად ვამბობ ყოველგვარი ფარისეულობის გარეშე, იმიტომ რომ ის რომ ჩვენ ამ ბავშვებს ვაჩვენებთ, მათ მშობლებს ვაჩვენებთ, ამ თემაზე ვსაუბრობთ გახსნილად, ვამბობთ რაშია პრობლემა და ის რომ თუნდაც ის რომ ეს არავისი ბრალი არ არის და არ არის გენეტიკურად განპირობებული და ნებისმიერ ოჯახში შესაძლებელია დაიბადოს ესეთი ბავშვი, აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში. ხო, აი ამ ფრაზიდან მოდით გავაგრძელოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის იმის გამეორება, რომ ეს მოვლენა გამორჩევით რომელიღაც მშობელს კი არ ემართება, არამედ ეს შეიძლება იყოს მოვლენა ნებისმიერ ოჯახში. ეს არის მოვლენა, რომლის მიღმაც დგანან ჯანმრთელი დედა და მამა და დღევანდელმა მედიცინამ მიუხედავად ყოველდღიური ნაშრომებისა და კვლევებისა, ეს აზრი არ შეცვალა, ხომ ასეა ქაბატონო? ეს აზრი არ შეცვალა, არათუ ეს აზრი არ შეცვალა, არამედ რომ იყო დამკვიდრებული აზრი, რომ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვის გაჩენა იყო პირდაპირ მიბმული ასაკის, დიდი ასაკის მშობლებთან, დედებთან განსაკუთრებით. ეს უფრო შეიცვალა და შესაძლოა ითქვას, რომ ნებისმიერი ასაკის და მე მყავს პაციენტები, რომელთა დედები არიან საკმაოდ ახალგაზრდები, ნებისმიერი ასაკის, ნებისმიერი ინტელექტის, ნებისმიერი საზოგადოებრივი ფენის
ოჯახებში შესაძლებელია გაჩნდეს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი და ეს არ არის გენეტიკურად განპირობებული. ქართველებს რატომღაც ძალიან გვეშინია აი ამ გენეტიკური დაავადებების და ყოველთვის ვცდილობთ რომ აღმოვაჩინოთ ხოლმე დამნაშავე, როცა რაღაცა პრობლემით, ნებისმიერი სხვა პრობლემითაც ჩნდება ბავშვი. ამ შემთხვევაში ძალიან ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არ არის არც ერთი მხარის, არც მამის, არც დედის და არც არავისი ბრალი. და ეს მნიშვნელოვანია, ესეთი ბავშვი შეიძლება დაიბადოს ნებისმიერ ოჯახში და ეს ნორმალურია, ამაში არაფერი უბედურება არ არის ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. თუ შევაჯამებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ შევთანხმდით, რომ მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ჩვენი გადაცემის მაყურებლისათვის კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ ადამიანს აქვს 46 ქრომოსომა, 23 წყვილი. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც ჩვენ 47 ქრომოსომა გვაქვს და 21 წვილში 2-ის ნაცვლად 3-ია ქრომოსომა, ეს აუცილებლად გვაფიქრებინებს, რომ განსაკუთრებული თარიღი უნდა გამოვყოთ ყოველი წლის მე-3 თვის 21 დღე, იმისათვის რომ ამ ბავშვებზე განსაკუთრებული სიყვარულით ვილაპარაკოთ. მაგრამ მე დავუბრუნდები იმ საკითხს, რაზედაც თქვენ ბრძანეთ. ანუ ამ მომენტისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ერთადერთი მიზეზი, რომელიც ამ მდგომარეობასთან მიგვიყვანს, არ ვიცით. მაგრამ ვიცით, რა თავისებურება აქვს ამ ბავშვის აღზრდას და ამ ბავშვის მეთვალყურეობას. თუ ბავშვს აქვს ქრომოსომების განსხვავებული რაოდენობა. რა ვიცით, ქალბატონო ნანა, მოცემულ მომენტზე, რა უნდა იცოდეს ნებისმიერმა ოჯახმა, მშობელმა და სხვათა შორის ძალიან კარგია, რომ ეს ცოდნა ჰქონდეს პედაგოგს, ეს ცოდნა ჰქონდეს მასწავლებელს, ეს ცოდნა ჰქონდეს იმ ფართო საზოგადოებასაც, რომელშიც ყველანი თანაბრად ვინაწილებთ სივრცეს. ძალიან ბევრი ცოდნა არსებობს და მე ძალიან მიხარია მაგალითად თავისთავად ეს პროტოკოლიც ამ ბავშვებზე მზრუნველობაც ასოციაცია დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლებისა და ექიმების ეს იდეა წამოვიდა იდეაც და მთელი ენერგია ჩაიდო მშობლებისგან და მე მინდა ვთქვა რომ ძალიან ხშირად ამ ბავშვების მათ შორის სამედიცინო ზედამხედველობის შესახებ ძალიან დეტალური ინფორმაცია აქვთ მშობლებს და შესაძლებელია უფრო მეტი ინფორმაციაც აქვს. ამას უკვე ვერ ვიტყვი მხიარულად და კმაყოფილი, ხშირად მშობლებს მეტი ინფორმაცია აქვთ ვიდრე ექიმებს. ეს კარგი არ არის. ჩვენი მიზანია ალბათ რომ ექიმებმა ცხადია ყველამ უნდა იცოდეს, ნებისმიერმა პედიატრმა უნდა იცოდეს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მეთვალყურეობა როგორ უნდა მოხდეს და ეს რატომ არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამედიცინო ცოდნა არსებობს, როგორ მოუაროთ ესეთ ბავშვებს. ანუ ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს ამ სინდრომის მქონე ბავშვებსაც აქვს თავიანთი მოწყვლადი ადგილები, ანუ რა დროს რა პრობლემა არის უფრო ალბათური რომ განვითარდეს. აი ეს ფრაზა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვენ ხაზგასმით ბრძანეთ ნებისმიერ სხვა ადამიანს. მოდით შევხედოთ ამას სრულიად განსხვავებულ წილში და ჩვენი გადაცემის ამოცანაც ყოველთვის დამეთანხმებით ეს იყო. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით იმას, რომ თითოეულ ჩვენგანს აქვს გარკვეული პრობლემა. თითოეული ჩვენგანი არის განსაკუთრებული იმ მახასიათებლების გამო, რომელიც ან ხილულია, ან უხილავია. შესაბამისად, ამ მახასიათებლებთან ადაპტაცია მთელი სიცოცხლის მანძილზე ჭირდება ნებისმიერ ადამიანს. ასეთი ადაპტაცია ჭირდებათ ამ ბავშვებს და ეს ადაპტაცია გულისხმობს იმ საჭიროებების ცოდნასაც. ანუ რა არის განსაკუთრებული ისეთი სამედიცინო პრობლემები, რომელთა შესახებ ჩვენ უნდა ვიცოდეთ? ეს ჯერ ერთი დავამატებდი, რომ რაც უფრო იხვეწება მეცნიერება, მით უფრო ბევრი დაავადება აღმოჩნდა მიბმული გენეტიკურ ნაწილთან, ჩვენს გენეტიკურ ნაწილთან და მით უფრო მეტია ცოდნა, რომ ესა თუ ის გენი განაპირობებს ჩვენს დაავადებებს. შესაბამისად, ნებისმიერი რაღაცა, თითქმის ბევრი რამე სამედიცინო პრობლემა შეიძლება განვიხილოთ როგორც გენეტიკური პრობლემა. რაც შეეხება დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხოლმე ადრეული დიაგნოსტიკა, მაგალითად ფარისებური ჯირკვლის პრობლემის, რომელიც მათთვის დამახასიათებელია. ადრეული დიაგნოსტიკა უფრო ჰიპოფუნქციისკენ, დაქვეითებისკენ დიახ და ადრეული გამოვლინება გულის თანდაყოლილი მანკების და მათი პრევენცია. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი და ეს გამზადებულია სპეციალური გრაფიკი, როდის უნდა ვიკვლიოთ პროფილაქტიკურად ესეთი სინდრომის მქონე
მქონე ბავშვები, იმიტომ რომ შეიძლება კლინიკურ გამოვლინებამდე დავადგინოთ მათში ეს პრობლემა. მაგალითად, თუ არის ლაპარაკი გულის თანდაყოლილ მანკზე, გულის თანდაყოლილი მანკის დროს შესაძლებელია ბავშვს არ ეტყობოდეს არაფერი, ამიტომ სკრინინგულ, ანუ გეგმიურ გამოკვლევაში ნებისმიერ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს უნდა ჩაუტარდეს დაბადებისას, მიუხედავად იმისა, შვილი ისმის თუ არ ისმის. ამას ხაზგასმით, იმიტომ აღნიშნავ, რომ ყოფილა პრობლემა, როცა ვთქვათ, ამბობდნენ, რომ რახან შვილი არ ისმის, რახან ბავშვის მდგომარეობა ნორმალურია, არ არის აუცილებელი. არა არის აუცილებელი და ეს სკრინინგული კვლევები უნდა ჩაუტარდეს აუცილებლად დაუნის სინდრომე მქონე ყველა ბავშვს მიუხედავად მისი გამოვლინებისა. ამ პროტოკოლის აზრით სწორედ ეს არის, რომ ზუსტად არის განსაზღვრული დაბადებისას უნდა გაუკეთდეს, უნდა ჩაუტარდეს. ასევე უნდა ჩატარდეს ფარისებური ჯირკვლის ფუნქციის სკრინინგი და არის მითითებული, არის სულ ერთი ცხრილი, რომელშიც დეტალურად არის გაწერილი. ერთ ცხრილს რატომ ვამბობ, არც ისე ძნელი შესასრულებელი არ არის. ბოლოს ცხრილის სახით არის და შეუძლია ექიმს ედოს წინ ეს ცხრილი და რომელ ასაკში რა კვლევა უნდა ჩაუტარდეს მიუხედავად კლინიკური გამოვლინებისა, სკრინინგულად. ეს შეიძლება დაიცვას ნებისმიერმა პედიატრმა და ამის დაცვა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც დაიხვეწა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების ზედამხედველობის სწორედ აი ეს სქემა, მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა ძალიან მოიმატა. ანუ პირდაპირ ამ პროტოკოლის დაცვა არის მიბმული დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების სიცოცხლის განხანგრძლივებაზე, ჯანმრთელობის და ცხოვრების ხარისხის განხანგრძლივებაზე შემდგომ, ხო? ამიტომ ფარისებრი გულის პრობლემები, ვთქვათ, საჭმლის მომნელებელი სისტემის, ეს არ აქვს ყველა ბავშვს ცხადია. სწორედ ამიტომ ჩვენი მიზანი, ექიმების მიზანი უნდა იყოს იმ ბავშვების გამოვლენა, რომელთაც ჩვენი დროული დახმარება სჭირდებათ. კვების საკითხს და კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ზოგიერთ პრობლემას ჩვენ დღევანდელ გადაცემაში მიუბრუნდებით. როგორც ყველა გადაცემაში ჩვენ კვების ბლოკი გვექნება და საგანგებოდ თავისებურებებზე ვისაუბრებთ. მე ამას აუცილებლად როგორც ყველა გადაცემაში შევასრულებ, მაგრამ მე მინდა ვიდრე გავაგრძელებთ შემდეგი ბლოკით, ერთ საკითხსაც შევეხოთ. ჩვენ როგორც წესი გვევალება არა მარტო ცალკეული ორგანოების და სისტემების მდგომარეობის შეფასება, როდესაც შვილს ვზრდით ოჯახში. მოდით ამას შევხედოთ, როგორც ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ მოვლენას, არა მარტო სამედიცინოს. არამედ ჩვენ გვევალება შევაფასოთ ბავშვის ფიზიკური, გონებრივი, ანუ მენტალური განვითარება, ფსიქიკური მდგომარეობა. არსებობს თუ არა აი ამ სტანდარტში, რომელიც შემუშავებულია და მათ შორის ადაპტირებულია საქართველოსთვის. გარდა ცალკეული ორგანოების მდგომარეობის შეფასებისა, ზოგადად ბავშვის განვითარების თავისებურების შეფასებისათვის, თუ ჩვენ სხვა შემთხვევაში ცხრილებს ვიყენებთ, ვიცით, თქვათ, როგორი უნდა იყოს იგივე ანთროპომეტრიული, ანუ სხეულის მახასიათებლების განვითარება, აქაც ევალება ეს საზოგადოება. აქ ევალება და უფრო აუცილებელია მათი შემოწმება. არა თუ მხოლოდ ანთროპომეტრიული, არამედ გონებრივი განვითარების თვალსაზრისით. იცით რა, აქაც მე ამ შემთხვევაშიც გულწრფელად ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ბავშვს თუ არ მიეცი განვითარების შესაძლებლობა, თუ არ იზრუნე მის მენტალურ განვითარებაზე, არც ერთი ბავშვი არ ვითარდება შესაბამისად. ამ შემთხვევაში კი, რადგანაც რაღაცა პრობლემა არსებობს მათი მენტალური განვითარების კუთხით, უფრო მეტი ზრუნვაა საჭირო და აქაც მინდა მადლობა მოუხადო აი ამ ასოციაციასთან არსებული ადრეული განვითარების პროგრამას, რომლებიც ძალიან ადრეული ასაკიდან ზრუნავენ ბავშვების განვითარებაზე, მათ შორის გონებრივ განვითარებაზე. ანთროპომეტრიული მონაცემები არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზრდის პარამეტრები შესაძლებელია იყოს დარღვეული და ჯერ ერთი ამის გაკონტროლება აუცილებელი, მეორეც ერთი ზრდის დარღვევა შესაძლებელია სხვა სისტემების დარღვევაზე მიანიშნებდეს. შესაბამისად, აუცილებელია არა მხოლოდ და ეს იყო რაც მაგალითად ამ ბოლოში შეიცვალა, ადრე იყო სპეციალური ზრდის მრუდები, რომელთაც ფასდებოდნენ ხოლმე დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები. ეხლა ჩვეულებრივი სწორედ ეს მინდოდა გეთქვათ, მე არ ვთქვი შეგნებულად, იმიტომ რომ ჩვენი განვითარების კიდევ ერთი მაჩვენებელია, რომ დღევანდელი მსოფლიო მედიცინა აღარ განიხილავს ამ ბავშვების განვითარებას ცალკე მრუდებით და უფრო მეტიც თანამედროვე სამედიცინო საზოგადოება ზუსტად ისეთივე პარამეტრებით აფასებს ამ ბავშვებს, როგორც შეაფასებდა
ამ სინდრომის არ მქონე ბავშვებს. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა ახსენეთ, მე ვიდრე გადავალ შემდეგ ბლოგზე, მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი ჩვენგანის შრომა არის ბავშვის განვითარება. და თუ არ არის ეს შრომა თანმიმდევრული, მიუხედავად ბავშვის სასტარტო მონაცემებისა, ჩვენ არ გვექნება შედეგი, რომელსაც თეორიულად ყველა ისურვებდა. ყველას უნდა ძალიან განვითარებული, ძალიან ნიჭიერი, ძალიან წარმატებული შვილი, მაგრამ ეს ყველაფერი ნებისმიერი პარამეტრის მქონე ბავშვის შემთხვევაში მოითხოვს დიდ შრომას. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასეთი დამოკიდებულებით დაგვეგეგმა ეს ურთიერთობა ჩვენს გადაცემაში. და თქვენ წარმოიდგინეთ 10 წლის მანძილზე ყოველ წელს რასაკვირველია მარტი განსაკუთრებულია ხოლმე ჩვენთვის, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდხანს ვემზადებით. მაგრამ მაყურებლისათვის მე მინდა ვთქვა, რომ პროექტი, რომელიც გულისხმობდა ამ ბავშვების პორტრეტების გალერეის წარმოჩენას, ძალიან დიდი ხანია დაიბადა. უფრო მეტიც, დაიბადა ეს ისტორია სურვილით გაგაცნოთ ეს პატარები და თეოდორა იყო ჩვენი პირველი გმირი, რომელმაც პრაქტიკულად გზა გაუხსნა ყველა დანარჩენ თავის თანატოლს, თავის მეგობარს. უფრო მეცაც გეტყვით, ეს იყო არა ერთი პატარა გოგონას ისტორია, არამედ ისტორია, რომელმაც საჯაროდ გახადა ამ ოჯახების თავგადასავალი და ვფიქრობ საზოგადოებისათვის ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში საზოგადოება უსამართლოდ იქცევა, ხშირ შემთხვევაში საზოგადოება დაუნდობელია არა მარტო ცალკეული ბავშვის მიმართ, არამედ მთლიანად ოჯახის მიმართ და ჩვენ ეს დამოკიდებულება იმდენად შევცვალეთ, ყოველ შემთხვევაში სურვილი გქონდა, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ მათთან ერთად სიმღერაც კი შეგვექმნა. ჩვენ არ დაგვიწერია რასაკვირველია სიმღერა, მაგრამ შემიძლია სიამაყით თქვა და თქვენ ეს გახსოვთ ქალბატონო ნანა, პირველად ჩვენმა გადაცემამ ამ ბავშვებისათვის კომპოზიტორების დახმარებით და მომღერალი გიორგი სუხიტაშვილის დახმარებით პირველი კლიპი ჩაწერა, სადაც ბავშვმა თავად შეასრულეს ეს სიმღერა და დიდი ჟრიამულით იყვნენ შარშან გახსოვთ ჩვენთან სტუდიაში მოსულებით იცეკვეს იმღერეს, რითიც კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ ბავშვები ყველა სიტუაციაში ბედნიერები და სიცოცხლის ხარისხის აღსავსები არიან, თუ მათ სიყვარულით მოვეპყრობთ. ამიტომ მაყურებელს ახლა საშუალება აქვს ეს ყველაფერი მოისმინოს, ადევნოს ალყური ამ კადრებს და ჩვენ კი გვაქვს საშუალება, რომ ეს სამუშაო გავაგრძელოთ შემდგომშიც და მე მინდა ამ გალერეის ნაკრები წარმოგიდგინოთ, ერთგვარი ნაკრები ამ პორტრეტებისა, კალეიდოსკოპი და შემდეგ გავაგრძელებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩემმა შვილმა საკუთარი თავი მაპოვლინა. მე სოფიკო ვარ, ჩემი შვილი არის 6 წლის და აქვს დაუნის სინდრომი. მე თამუნა ვარ, ჩემ შვილს დაუნის სინდრომი აქვს, ის 12 წლის არის. ჩვენ შვილებს სწორი და პოზიტიური გარემო უნდა შევუქმნათ. მიიღეთ თქვენი შვილი ისეთი, როგორიც არის. ნუ შეეცდებით მის შეცვლას. ჩვენი შვილებისთვის თავარია მიაგნონ საყვარელ საქმეს და თავი დაიმკვიდრონ საკუთარ პროფესიაში. შედეგი აუცილებლად დგება, თანაც პოზიტიური და წარმატებული. გავედე და იყავი ისეთი შვილის, ისეთი მშობელი, რომელსაც ყველაზე ფერად უცნებებში წარმოიდგენდიოდეს. მშობლის დღიური ზრდის ცნობადობას და აძლიერებს მშობლებს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი გადაცემის და რუბრიკის არსებობა ჩვენ სივრცეში. იმისთვის, რომ სწორი გზავნილები მიიტანოს საზოგადოებამდე. მე ლილეს დედა ვარ. მე მირიანის დედა ვარ. მე კიკოს დედა ვარ. მე თეოს ბარბარეს და ალექსანდრეს დედა ვარ. მშობლის დღიური ასე ქვია ამ რუბრიკას და მაყურებელმა ძალიან შეიყო რა ეს ჩვენ შეგვიძლია სიამაყით ვთქვათ, რომ ეს არის პრემირებული რუბრიკა, საგანგებოდ გაეროს ბავშვთა ფონდის და ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის სერტიფიკატი აქვს მოპოვებული ამ რუბრიკას და მის ავტორს კრისტი შანავას. დილამშვიდობისა კრისტი. დილამშვიდობის მოგესალმებით. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ჩვენი საერთო ზეიმი. რა თქმა უნდა. ჩვენი გადაცემისთვის მნიშვნელოვანი.
დიახ და ყოველ წელს პრინციპში გული მიჩუყდება ამ დღეს. ამიტომ სანამ დავიწყებ საუბარს, აუცილებლად მინდა მივულოცო დაუნის სინდრომის მქონე თითოეულ ადამიანს ეს დღე, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების თითოეულ მშობელს და საზოგადოების თითოეულ წევრს, რადგან ჩვენ დღეს 21 მარტს რომ აღვნიშნავთ, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ვართ მზად გადავდგათ წინ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯები, რომ იყოს ჩვენი ინფორმირებულობის ხარისხი უფრო მაღალი, რომ გქონდეს უფრო დიდი დოზით მიმღებლობა ერთმანეთის მიმართ და შევთანხმდეთ იმაზე, რომ დიახ, ჩვენ ყველანი ვართ ერთმანეთისგან განსხვავებულები, სხვადასხვა უნარებით, სხვადასხვა შესაძლებლობებით და პრინციპში, როდესაც ჩვენ მშობლის დღიური დავიწყეთ, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო სწორედ ეს, რომ გვეჩვენებინა თუ როგორ ცხოვრობენ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები, მათი მშობლები რა სირთულეებს აწყდებიან, როგორ გადაალახეს სხვადასხვა პრობლემა, გვებრძოლა იმ სტიგმის გარშემო, რაც საზოგადოებაში არსებობს და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს მსოფლიო მასშტაბის პრობლემაა, მათ შორის ამერიკისაც და დღეს მინდა ძალიან საინტერესო სიახლე გაგაცნოთ. უფრო სწორად, ზუსტად 1 წლის წინ ჩვენ ეს სიახლე გავაცანით მაყურებელს, უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, ეს არის წერილი დაუნის სინდრომის მქონე ბავშვის დედის წერილი ექიმის მიმართ, როდესაც ეს ქალბატონი პრენატალურ დიაგნოსტიკაზე მივიდა, მას ექიმმა უთხრა, რომ ეყოლებოდა შვილი დაუნის სინდრომით და ურჩია, რომ მოეშორებინა ნაყოფი. დედამ 2 წლის შემდეგ უპასუხა ექიმს და თუ რა უპასუხა, ამას წერილში ვნახავთ და ძალიან მინდა, რომ საზოგადოება მიაქციოს ყურადღება იმ აქცენტებს, რასაც დედა ხას უსვამს წერილში. ძვირფასო ექიმო მეგობარი მიყვებოდა თუ როგორ მივიდა პრენატალურ დიაგნოსტიკაზე და სპეციალისტმა უთხრა, რომ მისი შვილი შეუდარებელია. ვაჟი დაუნის სინდრომით დაიბადა. ჩემი მეგობარი ისევ ესტუმრა იმავე სპეციალისტს და საკუთარი შვილი გააცნო. მან იგივე სიტყვები გაუმეორა. ის შეუდარებელია. მინდა თითოეულ ექიმს მსგავსი დამოკიდებულება ჰქონდეს. მინდა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების დედებს არ ეუბნებოდნენ, რომ უმჯობესია აბორტი გაიკეთონ, რადგან ჩემმა შვილმა თვალები ამიხილა. სულ სხვანაირად დამანახა სამყარო, ჭეშმარიტი სიყვარული, სილამაზის აღქმა მასწავლა. მინდა გახსოვდეთ, როდესაც ულტრასონოგრაფიაზე დაინახავთ დაუნის სინდრომის მქონე ნაყოფი, როგორ მოძრაობს დედის საშვილოსნოში, მშობელს სიმართლე უთხრათ. უთხარით, რომ მისი შვილი სრულყოფილია, რადგან ეს ბავშვები ერთ დღესაც შეცვლიან მსოფლიოს მომავალს. გჯეროდეთ ამის. ჩვენ გვჯერა ამის და ჩვენ გვჯერა ზოგადად ჩვენი შვილების შესაძლებლობების თუ ჩვენ არ გვჯერა მომავალი თაობის, გამოდის, რომ არაფრის გვჯერა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი დამოკიდებულება იქნება სიცოცხლის მიმართ არასწორი და თუ ჩვენ გვჯერა ჩვენი შვილების მომავლის, ამისათვის ყველა მშობელი ძალიან უნდა გაისარჯოს, რომ მათ დავეხმაროთ, იპოვონ საკუთარი თავი და საკუთარი ადგილი საზოგადოებაში. მე 2 ქალბატონის შესახებ მინდა ვთქვა, რომლებიც შემოგვიერთდნენ დილამშვიდობის ქალბატონებო, კრისტიც არ გადგენთ, მაგრამ მე მინდა სიამაყით თქვა, რომ თქვენ სწორედ ამ მშობელთა კატეგორიიდან ბრძანდებით და ჩვენ ერთად ვხედავთ ჩვენი შვილების მომავალს. თამუნა მარგიშვილი და შუქია ჭინჭარაული არიან ჩვენი დიდი ოჯახის განუყრელი წევრები. სხვათა შორის სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ მშობლის დღიურში პირველები, ვინც ჩაერთვნენ, სწორედ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების დედები იყვნენ, სწორედ მათ გაუზიარეს პირველად საკუთარი გამოცდილება მაყურებელს. შემდეგ ჩვენ დავმეგობრდით, დღეს უკვე ჩვენ პირადი ექიმის გუნდის წევრებიც არიან. ისინი აქტიურად არიან ჩართულები სხვადასხვა კამპანიაში და რა თქმა უნდა, დღესაც ჩვენს გვერდით იმყოფებიან და ძალიან მიხარია. ქალბატონო ნანა, თქვენ იცნობთ ალბათ ამ ქალბატონებს, კარგად ოჯახი შევიკრიბეთ დღეს ოჯახი და მე თავისუფლებას მივცემ და გავაგრძელებ იმ ხაზს, რომელიც გამოიკვეთა წერილის შინაარსიდან. ანუ მშობლის დამოკიდებულება ხშირ შემთხვევაში ძალიან განსხვავდება საზოგადოების, რომ აღარაფერი თქვა, ექიმების დამოკიდებულებისგანაც კი, იმიტომ რომ ის სხვა მიჯაჭულობაა, რასაც ქვია დედისა და შვილის მიჯაჭულობა. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ საჯაროდ გამოვიტანეთ ისტორიები, არა მარტო ბავშვების, არამედ ოჯახების, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გქონდა სათქმელი საზოგადოებისათვის, განსაკუთრებით მისი ზეწოლის გათვალისწინებით, რომ ეს ისტორიები იმსახურებს დიდ ყურადღებას და ალბათ იმ სირთულეებზეც ღირს საუბარი, რაც თითოეულმა მშობელმა უნდა გადალახოს და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში. მე მინდა დაგისვათ კითხვა, რომელიც
პრინციპში ჩვენ არ დაგვისვამს ალბათ ამ გადაცემის ფარგლებში, თქვენთვის ყოველ შემთხვევაში მე არ მიკითხავს და ამიტომ ვისარგებლებ შემთხვევით და გითხავთ. რა არის ყველაზე დიდი სირთულე? მოისმინოთ ექიმისგან პირველი ინფორმაცია ამის შესახებ, ან სამშობიაროში, ან მუცლადყოფნის პერიოდში ისწავლოთ ამ ბავშვთან ურთიერთობა, ზოგადად შვილთან ურთიერთობა, მერე საზოგადოებასთან ურთიერთობა, დედაშვილმა, თუ არის კიდევ რაღაც, რაც ჩვენ არც კი შეგვიძლია ვივარაუდოთ. თამდათ, დიახ. სირთულეა მოისმინო ექიმისგან ინფორმაცია, უпростоრედ ზოგჯერ არ გიწევს მოსმენა და არ გაწვდიან ინფორმაციას, რა ეს ყველაზე ძნელი მომენტია, როცა არაფერს არ გეუნევიან ბავშვის შესახებ და ბავშვთან ურთიერთობა სწავლა რთული არ არის, როგორ შეიძლება ბავშვთან ურთიერთობის სწავლა რთული იყოს, ან საზოგადოებასთან შეცვალა ამ ურთიერთობამ თქვენი ცხოვრება? ძალიან ბევრი რაღაცა შეცვალა და ყველაფერი სხვანაირად დამანახა, სხვა მოთხოვნები მაქვს შვილებს და ჩემთვის მესამე შვილი იყო და ეხლა მეცინება უფროს ბიჭებთან რა მოთხოვნები მქონდა დამანახა შეცდომები, რა შეცდომებს უშვებდი უფროს ბიჭების გაზრდისას და საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულება, საზოგადოებასთან ურთიერთობა რთული არ არის, თუ სწორედ წარმართავ. აქ მნიშვნელოვანია აი, აქ მნიშვნელოვანია შენ თვითონ როგორ იღებ შენ შვილს და როგორ აღიქვავ შენ შვილს, თუ იღებ ისე როგორც საჭირო, როგორც შვილი უნდა მიიღო და გიყვარდეს ისეთი როგორიც არის, თავისი დადებითი მხარეებით, თავისი პრობლემებით, ასევე იღებს საზოგადოება. იმის მიხედვით როგორ ექცევი შენ შვილს, როგორც ყველა სხვა დაუნ სინდრომის არ მქონე შვილს და ბავშვს უნდა მოექცე პატივისცემით და აღიარო პიროვნებად, თუ იგივეს აკეთებ შენ შვილის მიმართ, საზოგადოება ზუსტად ისეთივე პატივისცემით და ყურადღებით და დეპყრობა, ანუ აბსოლუტურად პოზიტიური დამოკიდებულება არის ხოლმე მერე სხვების მხრიდან. შუქიას მინდა იგივე კითხვა დაუსვა. ჩვენ რეალურად თქვენ მოგიხსენიებთ ხოლმე, იმედია არ მიწყენთ. ბავშვის სახელით, მაგალითად ალექსანდრეს დედა ვიტყვით, ხო? მირიანის დედა, ლილეს დედა და ასე შემდეგ. ანუ შესაბამისად, როგორც მირიანის დედას, რა სირთულეები ქონდათ? ყველაზე მეტად რა გაგიჭირდათ? რა თქმა უნდა, პირველი ინფორმაცია ყოველთვის უფრო მეტად სტრესულია და რთულია მასთან თქვენ როდის მიიღეთ ეს პირველი ინფორმაცია? სამშობიაროში თუ მუცლადყოფნის პერიოდში? მუცლადყოფნის პერიოდში არც ერთ გამოკვლევაზე ეჭვი არ მიუტანიათ. დაბადების შემდეგაც მინდა გითხრათ, რომ არ ყოფილა საერთოდ ეჭვი რამდენიმე საათის განმავლობაში, მხოლოდ იმის შემდეგ, რაც გამოიკვეთა გარკვეული სიმპტომები, რომელიც მიუთითებდა რაღაც მდგომარეობაზე, რაღაც რთულ მდგომარეობაზე და ბავშვი მოხვდა პირველივე დღეს რეანიმაციაში, მხოლოდ ამის შემდეგ დადგა ანალიზის გაკეთების საკითხი. რთული იყო ჩემთვის მიუხედავად იმისა, რომ მე მქონდა შეხება დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებთან, მანამდე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მეგთანი გახლავართ და გარდა ამისა ვსწავლობდი გერმანიაში და მქონდა სწორედ პრაქტიკები ისეთ ორგანიზაციებში, სადაც ძალიან ბევრი მოზარდი იყო, მოზრდილი ადამიანი დაუნის სინდრომით. ამის მიუხედავად მაინც გამიჭირდა სიმართლისთვის რეალობისთვის თვალის გასწორება, თუმცა ეს მხოლოდ 3 დღეს გაგრძელდა და ძალიან მალე მოვახერხე ამასთან გამკლავება. ძირითადი სირთულე შემდგომ გვხდება ხოლმე, როდესაც ბავშვის განვითარების ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი. რა თქმა უნდა, ინფორმაციის სიმწირეც არის ხოლმე ამისი მიზეზი, მაგრამ ძირითადად მაინც სერვისების არასაკმარისობა და სპეციალისტების დროულად ჩართულობის დეფიციტი არის ხოლმე პრობლემის მიზეზი. თუმცა მირიანთან ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები იყო ნამდვილად, იმიტომ რომ მირიანს ჰქონდა თანდაყოლილი გულისმანკი, საკმაოდ სერიოზული, 2 თვე-ნახევრის ასაკში მას დასჭირდა ოპერაცია და ეს იყო მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მხოლოდ აი ამ ოპერაციის შემდეგ შევძელით რეაბილიტაციის დაწყება. იცით, აი სერვის სისტემა რო ახსენეთ, მე აუცილებლად უნდა ქალბატონ ნანას ვკითხო. ანუ თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ მშობლები კარგად მომზადებულები არიან. რა განსაკუთრებული სერვისია საჭირო? ისეთი, რაც ხშირ შემთხვევაში
უკმარობის განცდას პატევს. რა აკლიათ, რა შეიძლება დააკვირდეთ ბავშვებს? მე სამედიცინო ნაწილს ვიტყვი და დანარჩენი, თქვათ, სერვისები შეიძლება სხვაც იგულისხმეს. მათ პირველი და ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, მე მინახავს უამრავი პაციენტი ატირებული ჩემამდე მოსული. პირველი არის ადამიანურად, აღარ ვამბობ პროფესიულად, ეთიკურად და ასე შემდეგ. ხარში დგომა და ინფორმაციის მიწოდება ისე, რომ მათთვის ეს ნაკლებად სტრესული იყოს. ექიმებისგან ძალიან მნიშვნელოვანია, ექიმების, იმიტომ რომ პირველ დღეებში, ვინც მათ გვერდზე უნდა ედგეს და ნებისმიერი ინფორმაცია ადამიანს შეიძლება მიაწოდო პოზიტიურად და უარყოფითადაც შეიძლება ნეგატიურადაც შეიძლება მიაწოდო. პირველი, რაც ყველაზე მთავარია, მე ვფიქრობ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ ადაპტაციაში ასეთ ბავშვებთან ურთიერთობის დროს, არის ექიმის მიერ ნათქვამი არა მარტო დიაგნოზი, დამოკიდებულება მათი ამ ბავშვებთან. რაღაცნაირად კი გვაქვს დინამიკა გაუმჯობესებისკენ, მაგრამ ჩვენ ეს დამოკიდებულება უნდა შევცვალოთ ალბათ პირველ რიგში. შემდეგ სამედიცინო ნაწილში უნდა ცოდნა გავიღრმაოთ. სამედიცინო სერვისებს რაც შეეხება, პრაქტიკულად ყველანაირი სერვისი არსებობს, თუ აქვს ექიმს ნება, შინაგანად სწორი დამოკიდებულება და თანმიმდევრული ცოდნა ამ ბავშვების მომსახურების. თამუნამ თქვა, წეღან თქვენ ბრძანეთ, რომ პრინციპში როგორც ყველა ბავშვს ასეთივე დამოკიდებულებით უნდა უდგებოდეს მშობელი, რამდენიმე ჭკუის სასწავლებელი ფრაზა იყო. ის რომ საზოგადოებისაგან დამოკიდებულებას სწორად რომ ჩამოყალიბდეს, ჩვენ უნდა დავაყენოთ ამ ბავშვთან ურთიერთობა სწორად და რომ ნაბოლარას დამსახურებით უფროსებმაც იხეირეს, ხო, უფროსებმა შვილებმა, იმიტომ რომ მათ მიმართ დამოკიდებულება დედიკოს შეეცვალა. მაგრამ რა არის ის, რაც ჯერ კიდევ გადასალახია თქვენი აზრით და როდესაც მშობლებს ახალ ბედამშობლებს ესაუბრებით და უზიარებთ თქვენს გამოცდილებას, პირველი რას ეუბნებით ხოლმე? პირველი, რისი არ უნდა შეეშინდეთ? თამუნა განსაკუთრებით აქტიური ამ საკითხში. მეს ვიცი და ამიტომ აი პირველი რას ეუბნებით, რა სამარჯვს აძლევთ, რას ასწავლით? პირველი რას იცით როგორ ხდება, ანუ ძალიან ხშირად მირეკავენ ატირებული მშობლები. ის მშობლები, რომლებმაც ექიმებისგან მიიღეს ძალიან ცუდი ფორმით ინფორმაცია. პირველი რასაც ვეუბნებ, ნუ გეშინია, ეს ასე არ არის და მეორე ფრაზაა ხოლმე, რომ მე მყავს ალექსანდრე, დაუნის სინდრომი აქვს და სკოლაში სწავლობს, საჯარო სკოლაში. და აი ცოტა რომ დამშვიდდება, მე უკვე ვიწყებ ახსნას, რომ არასწორი ინფორმაცია, რომ ესე არსებობს პროტოკოლი, რა თქმა უნდა, შეიძლება არ იყოს ძალიან როგორ ვთქვა, ну შეიძლება აკადემიკოსი არ გამოვიდეს, მაგრამ ეს არ განაპირობებს იმას, რომ ბავშვი არ იქნება ბედნიერი. კი ბატონო. და ვუხსნი რომ და ყველა მიცის დედამ ადრე თუ გვიან იქამდე მიდიან, რომ დედისთვის მთავარი რა არის, რომ იყოს შვილი ბედნიერი და არა რაღაც წოდებები ქონდეს ცხოვრებაში. რა კარგია. სწორედ ბედნიერება რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით დედებისთვის. ამაზე მე შუქიას ვკითხავ, მაგრამ მაყურებელი გვერდება და მასაც უნდა მოусმინოთ. დილამშვიდობისა, გისმენთ? დილამშვიდობისა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? მადლობა, კარგად. თქვენ როგორ ბრძანდებით? მე სამამისაც მადლობა, დიდი მადლობა მარია ექიმო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. შეკითხვა მაქვს. კი ბატონო. ანუ ესე იგი მიჭის მეგობრებთან ურთიერთობა და ანუ როგორც ბავშვი ისე სკოლებშიც მიჭის და მეგობრობა ბავშვებთან და ვიჭერთ რა გავაკეთო რომ მეგობრებს დავგო და ერთმანეთს გავგო და ვესაუბრეთ. კარგი. გქოს მეგობრებს შეეფერება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ ჩვენ გვთვლით მეგობრად. მადლობა რომ ხშირად ურეკავთ მარი ექიმს, ანუ ასეთი თხოვნით. მარი ექიმო, რაღაცა გვირჩეთ, მადლობა ამისთვის და ჩვენ აუცილებლად გეტყვით. როდესაც ბავშვი მოზარდი გვეკითხება, ადამიანი გვეკითხება, რომ მე მაქვს სირთულე ურთიერთობისა, ჩემს თანატოლებთან, მინდა უფრო ფართო იყოს ჩემი მეგობრების წრე, თავარი რა უნდა უთხრათ? თქვენ როგორ იქცევით ხოლმე, როგორ არიგებთ ამ დროს პაციენტებს? გააჩნია რა დონის სირთულეა, ჯერ უნდა შეფასდეს სირთულის დონე. არსებობს ხოლმე სირთულე, რომელიც მხოლოდ ერთი დიალოგით შეიძლება გადაიჭრას და პრობლემის არსი გაირკვეს. თუ არის უფრო სერიოზული პრობლემა, დანარჩენი ცხადი არსებობენ ფსიქოლოგები, რომელთაც შეუძლიათ დახმარება, უფრო მიზანმიმართული, უფრო სწორი რეკომენდაციების მიცემა და იმის მიხედვით რა სირთულის პრობლემა არსებობს დამოკიდებულებაში,
ხდება გადაჭრა ალბათ უფრო ფსიქოლოგების დახმარებით, უფრო ღრმა ანალიზით და შემდგომ ამ ანალიზზე დაფუძნებული რეკომენდაციებით. თუმცა აქ შეგვიძლია ერთი მარტივი რჩევა მივცეთ. ბევრთან ერთდროულად მოინდომებთ მეგობრობას, ყველაზე კეთილგანწყობილი ადამიანი, რომელიც იქნება თქვენს მიმართ, პირველ რიგში ის შეარჩიეთ, როგორც მეკავშირე, ანუ მასთან ურთიერთობით დაიწყეთ და მერე უკვე დანარჩენი ადამიანებიც აუცილებლად შემოგიერთდებიან. და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით მეგობრებზე, აქ როგორ არის საქმე? აი მირიანის მაგალითზე რო ვთქვათ, თქვენ ახერხებთ მასთან მეგობრობას და ბევრ ადამიანთან დაგამეგობრათ მე ეჭვი მაქვს. კი, რა თქმა უნდა, მირიანი ძალიან აქტიური ადამიანია, საკმაოდ კარგი სოციალური უნარებით გამოირჩევა იმ თავიდანვე, მიუხედავად იმისა, რომ მას ჯერ კიდევ ამაზე თქვენ იმუშავეთ უკაცრავად, თუ მას ჰქონდა ეს? არა, მე ვფიქრობ, რომ ეს მისი თანდაყოლილი თვისებაც და უნარიც იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, მისი ჩართვა ადრეული განვითარების პროგრამაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. და ისიც რომ ის უკვე 2 წლისა და 2 თვის ასაკში იყო ჩვეულებრივი ბაღის ერთ-ერთი ჯგუფის აღსაზრდელი, ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მას, იმიტომ რომ მაშინ ჯერ კიდევ დამოუკიდებლად სიარული არ შეეძლო, როდესაც ჩვენ ბაღში სიარული დავიწყეთ. ძალიან მალე მოახერხა და დაძლია ეს, ძალიან კარგი მეგობრები ყავდა ყოველთვის. ეხლა მირიანი უკვე პირველი კლასის მოსწავლეა და მისი ბაღის მეგობრებიც მისი კლასელები არიან ამჯერად. საერთოდ არ უჭირს მათთან ურთიერთობა და ბავშვებს არასოდეს არ უჭირთ ხოლმე ურთიერთობა. ეს ჩვენი პრობლემაა ხოლმე უფრო ჩვენ ვამძაფრებთ სიტუაციას და ვუფუჭებთ საქმეს. და ვფიქრობთ, ვართულებთ და ვფიქრობთ, რომ რაღაცა განსაკუთრებული გჭირდება. ჩემი შვილის ბედნიერებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მისი გარემოცვის საზოგადოების დამოკიდებულება, მაგრამ ხაზი მინდა გავუსვა ერთ რამეს. ჩვენ მშობლებს სულაც არ გვინდა განსაკუთრებული მოპყრობა და დამოკიდებულება ჩვენი შვილების მიმართ, იმიტომ რომ თითქოს მერე რაღაც უფრო მეტად ან სიბრალული, ან არასწორი თანაგრძნობის ფორმას დევს ხოლმე ამას, ან მათი სერიოზულად აღქმა არ ხდება მთელი ცხოვრების განმავლობაში. რატომღაც სულ ბავშვებად მოიხსენიებენ დასრულ ადამიანებსაც და გგონიათ, რომ როგორც ბავშვს ექცევი, ისე უნდა მოექცე. არაფერი განსაკუთრებული, როგორც თან უნდა თქვა, ჩვეულებრივად უნდა მოვექცეთ, ჩვეულებრივად გავითვალისწინოთ მათი სურვილები, საჭიროებები, იმიტომ რომ აი ამ პოზიტიური, ზედმეტად არასწორად პოზიტიური დამოკიდებულებით მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მათ განვითარებაში ხელს უშლით. უნდა ვაღიარო, რომ ორი ბრძენი ქალბატონი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან სერიოზული გაკვეთილებით, ცხოვრებისეული გაკვეთილებით და ძალიან კარგი რეკომენდაციებით მშობლებთან. მე ვფიქრობ, ყველასათვის ჭკუის სასწავლებელი. მადლობა თამნადაშუქია ჩვენთან მეგობრობისთვის და დღევანდელი სტუმრობისთვის. კრისტი, მადლობა. მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემა გრძელდება, ქალბატონებს ვემშვიდობები, თუმცა გრძელდება ერთი ძალიან საინტერესო სიახლის ბლოკით. მე გაუთავებად საუბრობ პლასტმასის შესახებ, იმიტომ რომ მრავალრიცხოვანი კვლევებით უამრავი პრობლემა გამომჟღავდა, რომლის მიღმაც სწორედ პლასტმასის პროდუქტები ივარაუდება. მაგრამ უნდა გამოვიყენოთ თუ არა ეს პროდუქტები, მაშინ როდესაც მიკროტალღური ღუმელი და ჩვეულებრივი გაზის ღუმელით სარგებლობთ. აღმოჩნდა, რომ ამასთან დაკავშირებით ჩატარებულმა კვლევებმა კიდევ უფრო მეტი თავსატეხი გააჩინა და ვიდრე ჩვენ ამ საკითხებს აუტისტური სპექტრის საშუალების მქონე ბავშვების პრობლემებს დაუკავშირებთ, რომელზედაც აუცილებლად არაერთხელ გვისაუბრია და კიდევ მომავალშიც ვისაუბრებთ, მოისმინეთ ეს სიახლის ბლოკი, ქალბატონებს დიდი სიყვარულით და პატივისცემით ვემშვიდობები. სიმართლე პლასტმასის ჭურჭლის შესახებ. მოსალოდნელ საფრთხეებზე და შედეგებზე ექიმი ინტერნისტი მეთიუ მენცი საუბრობს. მიკროტალღურ ღუმელში პლასტმასის ჭურჭლის გამოყენებამ შესაძლოა ვიტამინების, მინერალების და ანტიოქსიდანტების დაკარგვა გამოიწვიოს. თანამედროვე საზოგადოება ხშირად დროის დაზოგვის მიზნით საკვებს მიკროტალღურ ღუმელში იცხელებს. დუღილი და მაღალი ტემპერატურა კი პროდუქტს სასარგებლო თვისებებს უკარგავს. აღნიშნავს ინტერნისტი და პედიატრი კონსტანტინ ჯორჯი. ყოველთვის არსებობს ქიმიური რეაქციის საფრთხე, განსაკუთრებით მაშინ, როცა ღუმელში საქონლის ან ქათმის ხორცს და თევზს პლასტმასის ჭურჭლით აცხელებთ. ქიმიური ნივთიერებები, რომლებიც ამ დროს გამოიყოფა, შესაძლოა კიბოს გამომწვევი გახდეს.
კანცეროგენების განსაკუთრებით დიდი რაოდენობაა ნაპოვნი გრილზე შემწვარ ხორცში და ჩვენებურ მწვაჩიც. პლასტმასის ჭურჭელი, რომ ბისფენოლს შეიცავს, რომელიც ჯანმრთელობისთვის სახიფათოა, უკვე დიდი ხანია სამედიცინო საზოგადოება საუბრობს. კვლევებით დადასტურებულია, რომ ბისფენოლი უარყოფითად მოქმედებს განაყოფიერებაზე და ნაყოფის მდგომარეობაზეც. ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა მიკროტალღურ ღუმელში იყენებთ მსგავს ჭურჭელს თუ მის გარეშე. ბისფენოლი თანაბრად საშიშია როგორც მოზრდილისთვის, ასევე ბავშვებისთვის, რომლებსაც საკვებს პლასტმასის ბოთლიდან აწვდიან, აღნიშნავს მეთიუ მენსი. ჩვენ აუცილებლად მივალთ ვიქტორინასთან, სადაც მე კიდევ ერთხელ ვახსენებ პლაზმას, თუმცა მანამდე კვების ზონაში ვართ და ქალბატონმა ნანამ, როდესაც მიუთით მაგალითად გულის თანდაყოლილ პრობლემებთან დაკავშირებით რისკზე დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებში, ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობაზე და ასე შემდეგ, ახსენა კუჭნაწლავის ტრაქტის მდგომარეობა. რა სპეციფიკური მდგომარეობა აქვს კუჭნაწლავს, ისეთი, რომელზედაც თქვენ ასე გაამახვილეთ ყურადღება? უპირველეს ყოვლისა შესაძლებელია, რომ უფრო მეტი რისკი გქონდეთ ცელიაკიის, ანუ ხორბლის ცილის აუტანლობის, ასეთი სინდრომის მქონე ბავშვებს. შესაბამისად, ოღონდ ცხადია არ ნიშნავს, რომ ყველა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს აქვს ეს პრობლემა, ამიტომ საეჭვო ნიშნების შემთხვევაში უნდა მოხდეს კვლევა ცელიაკიაზე. სხვათა შორის ჩვენ რატომ დავიწყეთ ფარისებრით და გულის თანდაყოლილი მანკებით? პროცენტულად ყველაზე მეტი და სიცოცხლის ხანგრძლივობაზე ყველაზე სერიოზული გავლენა აქვთ ამ დაავადებების ამოცნობას და შემდგომ მართვას, თუმცა ერთ-ერთი ასევე მოწყვლადი ადგილი, ესე ვთქვათ, არის ცელიაკიისკენ მიდრეკილება მათი. თუ ჩვენ ამას თქვენ ჩემზე უკეთ იტყვით, შემდეგ ეს როგორ უნდა აისახოს მათ დიეტაზე. დიახ, თუ ამ აზრს განვავრცობთ, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის მდგომარეობები, ქალბატონმა ნანამ ძალიან კარგად ჩამოაყალიბა და მე უბრალოდ არ მინდა რომ ეს ძაფი დაგეკარგოთ. ანუ აზრობრივად თუ ჩვენ ფარისებრ ჯირკვალს და ნაწლავს დაუკავშირებთ, ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს უკვე ცალსახად ვიცით, რომ მიუხედავად მათი ურთიერთდაშორებისა, მათ შორის მჭიდრო კავშირი არსებობს და დამაკავშირებელი. მთავარი არის იმუნური სისტემა. ამიტომ ავტოიმუნური პროცესი ფარისებრ ჯირკვალში და ავტოიმუნური პროცესი ნაწლავში ეს შეიძლება იყოს ერთი დიდი ჯაჭვის ორი სხვადასხვა რგოლი მხოლოდ და ეს ხშირ შემთხვევაში შეიძლება თანხვედრილი იყოს. რაც შეეხება ცელიაკიას, მე კიდევ ერთხელ სიამოვნებით გავიმეორებ და არაერთხელ მithქვამს ამის შესახებ, რომ ცელიაკია განსხვავებით ძველი წარმოდგენებისაგან დღეს უკვე ვიცით, რომ ეს არ არის უბრალოდ ფერმენტის უკმარისობა, ანუ გლუტენის მოუნელებლობა, იმის გამო, რომ სათანადო ფერმენტი არ გვაქვს. არამედ დიახ, ეს არის გლუტენის აუტანლობა იმის გამო, რომ ავტოიმუნური პროცესი მიმდინარეობს ნაწლავში და მისი დამსახურებით ერთ-ერთი გამოვლინებაა, თუმცა ამავე დროს მაგალითად ბავშვებს, რომლებსაც შეიძლება ქონდეთ საკმაოდ რთული ფორმის ცელიაკია, პარალელურად ასევე ქონდეს ლაქტოზის აუტანლობა. ან იმის გამო, რომ ნაწლავი არასათანადოდ შეიწევს საჭირო პროდუქტებს, მათ შორის შეიძლება რკინის შეწოვა იყოს შეფერხებული და ქონდეთ ანემია ბავშვებს. ამიტომ გასათვალისწინებელია ჩვენ რა პრობლემა გვაქვს, რასთან თანხვედრაში. რატომ არის ეს პროდუქტები სწორედ ჩვენს მაგიდაზე და არა განსხვავებული, ვთქვათ, კომპოზიცია. როგორც ქალბატონმა ნანა ბრძანა და ჩვენს ერთგულ მაყურებელს კარგად მოეხსენება, გლუტენის აუტანლობა ნიშნავს ხორბლის ცილის აუტანლობას, ამიტომ ხორბალს ყველა მისი კომპონენტით და მათ შორის მე რო გაუთავებლად ვიმეორებ ხოლმე რომ ჯეჯილი გამოვიყენოთ, სალათებში ჯეჯილი გამოვიყენოთ, წვნიანებში და ასე შემდეგ, ეს ის შემთხვევაა, როდესაც ამას ვერ გირჩევთ. ვერ გირჩევთ, იმიტომ რომ ჯეჯილი ზუსტად იმ ნივთიერებების შემცველია და განსაკუთრებით დიდი რაოდენობით, როგორც ახალი ნაზარდი, როგორც იქნებოდა ხორბალში. ამავე დროს უნდა ვიცოდეთ, რომ პური და ნებისმიერი პროდუქტი, მათ შორის ხორბლის ფქვილისგან დამზადებული მაკარონი ან სხვა საკონდიტრო ნაწარმი არის ამავე ცილის შემცველი და ეს უქმნის პრობლემებს ბავშვებს. გარდა ამისა, ხორბალთან ერთად გასათვალისწინებელია ჭვავი, ქერი და შვია. იმიტომ რომ გლუტენის შემცველობა მარტო ხორბალში კი არ არის დადასტურებული, არამედ ყველა ამ პროდუქტში. ალტერნატივა რა არის? ალტერნატივა იქნება მაგალითად ბრინჯი, მაგალითად წიწიბურა, სიმინდი. თქვენ წარმოიდგინეთ
პარკოსნებისგან მომზადებული ფქვილები, არსებობს სოიოს ფქვილი, არსებობს ლობიოს ფქვილიც კი არსებობს და ამ პროდუქტების გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია აგრეთვე კარტოფილის სხვადასხვა სახეობის, როგორც ტკბილი, ასევე ჩვეულებრივი კარტოფილის გამოყენებით. ეს რაც შეეხება იმ ცხადზე ცხად ინფორმაციას, რომელიც აქვს თანამედროვე მედიცინას, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ეგრეთ წოდებული ფარული გლუტენის შესახებ და მე ყველა შესაძლო შემთხვევაში ამას გახსენებთ. მაგალითად, ფარული გლუტენი შეიძლება იყოს სოსისში, ძეხში, განსაკუთრებით მოხარშულ სახეობებში. რატომ? იმიტომ რომ ის გამოიყენება როგორც შემავსებელი, გამამდიდრებელი და ასე შემდეგ. ამიტომ მისი არსებობა ამ პროდუქტში გვაფრთხილებს, რომ აუცილებლად თუ ამ ჯგუფის პროდუქტს ვიყენებთ, მაშინ მას უნდა ქონდეს დატანილი ეტიკეტი, მითითებული წარწერაზე, რომ არ არის გლუტენის შემცველი. ამავე დროს ფარული გლუტენი არის ნებისმიერი სახეობის კეტჩუპსში და ნებისმიერი სახეობის მაიონეზში. ამიტომ მზა соуსი გარდა ამ ორი დასახელებულისა, ასევე შეიცავდეს შეიძლება გლუტენს და მშობელი უნდა იყოს ძალიან ფრთხილად. კონსერვების წარმოებისას შეიძლება იყოს გამოყენებული და დიდი ალბათობით იყენებენ პროდუქტებს, რომელიც შეიცავს გლუტენს და ეს ეხება არა მარტო აი ამ ტიპის, თქვათ, კონსერვს, რომელსაც ახლა თქვენ ვერ ხედავთ, ხორც პროდუქტების კონსერვს ან თევზის კონსერვს, არამედ ეს პროდუქტი შეიძლება გლუტენის შემცველი იყოს, მაშინაც კი, როდესაც ბოსტნეულისგან არის დამზადებული და ბოსტნეულის კონსერვებით შეიძლება იყოს გლუტენის შემცველი. ეს რაც შეეხება ამ საკითხებს, ყველაფერი ეს შეიძლება პედიატრთან დააზუსტოს, განსაკუთრებით იმ პედიატრთან, ვინც ამას წლების განმავლობაში აკეთებს და იმეცადინოთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი ცოდნა ეს არის მეცადინეობის ნაყოფი, რაც შეეხება პლასმასის თემას და დღევანდელ თემას, მე ერთგვარად შევაჯამებ და გაგახსენებთ, რომ ვიდრე ვიქტორინას წარმოგიდგენთ, ყველა მაყურებელი, ვინც ვიქტორინას წესებს იმახსოვრებს და მით უფრო ის, ვინც გაიმარჯვებს, ანუ ორშაბათ ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებს ამომწურავ პასუხს გასცემთ, ავტომატურად ხდება ჩვენი კამპანიის ნაწილი და შეუძლია თქვას, მე ავირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორც ჩვენს ჩანთაზეა წარწერა. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იყენებთ მინის ბოთლს პლასმასის ნაცვლად და ეს არის ჩვენი ჯანმრთელობისთვის და გარემოსთვის უფრო დამზოგველი. ქსოვილის ჩანთას პოლიეთილენის პარკის ნაცვლად და ესეც ორ კურდღელს დაგვაჭერინებს. აგრეთვე ვიყენებთ ხის კოვზებს, მამაპაპურ ტრადიციულ პროდუქტს იმისათვის, რომ კერძის მომზადების დროს არ დავკარგოთ აუცილებელი საკვები ნივთიერებები, ანუ ნუტრიენტები და კარგ დოზიმეტრს ვიყენებთ, ანუ ნატურალური მასალისგან მომზადებულ თიხის ფიალას, ნებისმიერ პროდუქტისთვის, არა მარტო ალკოჰოლური სასმელისთვის, არამედ ყოველ ჯერზე. ულუფა გავზომოთ. ეს არის რაციონალური კვების ყველაზე ეფექტური საშუალება. მოკლედ, ვიქტორინა ჩვენს ეთერში და ჩვენ დავბრუნდებით იმისათვის, რომ დღევანდელი საუბარი შევაჯამოთ. შევაჩეროთ ტუბერკულოზი. ტუბერკულოზი გადაეცემა ჰაერიდან დაბინძურებულ ზედაპირთან კონტაქტის გზით დაავადებული ადამიანის, ხველის, ცემინების, ყვირილის ან სიმღერის დროს. ტუბერკულოზის აღმოსაჩენად უნდა ვიცოდეთ დაავადების შემდეგი ნიშნები. ხველა ორ კვირაზე მეთხანს, სისუსტე, უმადობა, წონაში კლება, სუბფებრილური ტემპერატურა დღის მეორე ნახევარში. პირველი ნიშნების აღმოჩენისთანავე დროულად მიმართეთ ექიმს. თანმიმდევრულად შეასრულეთ ექიმის ყველა რეკომენდაცია. გამოიჩინეთ ნებისყოფა და მაქსიმალურად ეცადეთ არ შეწყვიტოთ მკურნალობა. მხოლოდ სრულყოფილი თერაპია არის განკურნების და რეზისტენტობის თავიდან აცილების წინაპირობა. დაავადებული პირის ახლობლების და ოჯახის წევრების დასაცავად აუცილებელია. პირადი და ხველის ჰიგიენის დაცვა. ოთახის, ბინის ხშირი განიავება. დაუშვებელია ბავშვს ეძინოს დაავადებული ადამიანის გვერდით საერთო ოთახში. მით უფრო საერთო საწოლში. ტუბერკულოზის პროფილაქტიკის საუკეთესო საშუალება ჯანსაღი ცხოვრების წესია. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, უნდა შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და რა კი ჩვენი გადაცემა ყოველთვის საუბრობს ნებისმიერ პრობლემაზე, როგორც სამედიცინო, ასევე სოციალურ ჭრილში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის ამოცანაც ეს იყო, რომ საზოგადოებისათვის შეგვეხსენებინა. დიახ,
ძალიან ბევრ პრობლემას შეიძლება ჰქონდეს ბიოლოგიური საფუძველი, სამედიცინო გამოვლინება, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მას უზარმაზარი სოციალური დატვირთვა აქვს. ქალბატონო ნანა, მე დავუბრუნდები იმ ფრაზას, რომლითაც დავიწყე. თქვენ ამ გადაცემის სისტემატური სტუმარი ბრძანდებით, მე არ მახსენდება პრაქტიკულად თარიღი 21 მარტი, როდესაც თქვენ არ გვახსენებთ რა არის ახალი ამ საკითხთან მიდგომაში. ამიტომ თქვენ როგორც ექიმს, რომელიც წლების მანძილზე ამ საკითხებზე მუშაობთ, საკუთარი წვლილიც კი შეიტანეთ პროტოკოლის სახით, რომ გქონდეთ ამ ბავშვებს სამედიცინო სერვისი, ამიტომ მაინტერესებს რა თავარი ფრაზებით და ემშვიდობებით ახლა მაყურებელს. თავარი ფრაზები შესაძლოა არ იყოს ახალი, მაგრამ რადგან გამეორება ცოდნის დედაა, მე ვიტყვი, რომ ვფიქრობ, საზოგადოებას უნდა კონდეს ჯანსაღი, ნორმალური დამოკიდებულება ამ ბავშვებთან. წეგან შუქიამ თქვა და აბსოლუტურად ვეთანხმები, მე ვეუბნები, დამიდასტურებენ ჩემი პაციენტები, რომ ყოველთვის ვეუბნები, არ უნდათ განსხვავებულ ბავშვებს განსაკუთრებული დამოკიდებულება. მათთან ნორმალური ჯანმრთელი ურთიერთობა, ურთიერთობის და დამოკიდებულების თვალსაზრისით არის ყველაზე სწორი. ჩვენ უნდა შეგვეძლოს ნებისმიერი განსხვავებული, ჩვენგან შესაძლოა განსხვავებული ადამიანის და მათ შორის, რადგან დღეს მათი დღეა, მათ შორის დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მიღება. და მე დღემდე მაქვს ტელეფონში ჩემი პაციენტების, დაუნის სინდრომის მქონე პაციენტების სურათები, რომლებიც ჯერ ადრეული განვითარების პროგრამაშიც კი არ არიან ჩართული და როცა ცუდ ხასიათზე ვარ ხოლმე, სწორედ მათ ფოტოებს ვათვალიერებ, იმდენად სახალისო ტიპაჟები არიან. ხო, უნდა გვიყვარდეს ისინი და უნდა გქონდეს მათთან ნორმალური დამოკიდებულება. რაც შეეხება სამედიცინო ნაწილს, ვისურვებდი, რომ სამედიცინო ნაწილს გქონდეს კიდევ უფრო წინ წავსულიყავით და უფრო სწორი მიდგომები და უფრო მეტი ცოდნა მათთან დამოკიდებულების თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონი ნანა რურუა, პედიატრი საუბრობდა დღეს ჩვენს გადაცემაში და ჩვენ კიდევ ერთხელ გაგახსენეთ, მიუხედავად იმისა, ზოლებია, უჯრებია, რგოლებია, თუ კიდევ რაიმე სხვა გეომეტრიული ფიგურა, ამას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან ჩვენ მეგობრები ვართ და ჩვენ ერთმანეთს ვიღებთ ისეთებს, როგორებიც ვართ, ჩვენი განსხვავებული ინდივიდუალური მახასიათებლების მიუხედავად. ჩვენ დღეს 21 მარტს შევიკრიბეთ იმისაც, რომ საზოგადოებისათვის შეგვეხსენებინა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების ჩვენს გვერდით სრულფასოვანი არსებობის აუცილებლობა და ამავე დროს გითხრათ, რომ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემაზე, რომელსაც ტუბერკულოზი ქვია. და რატომ არის საშიში ტუბერკულოზი ბავშვებში, რა არ ვიცი ტუბერკულოზის შესახებ, რატომ არის ჩვენი საზოგადოება ხშირ შემთხვევაში მოუმზადებელი ამ ინფორმაციის მიმართ და რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს ჩვენს უმეცრებას. მოკეთ ნახვამდის დღეგრძელობას გისურვებთ ხვალამდე. აერის ტოქსიკური ნივთიერებებით დაბინძურების ფონს განსაკუთრებულად ამძიმებს ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილების ძრავების გამონაბოლქვი აირები. გამონაბოლქვის ტოქსიკურობა დამოკიდებულია ავტომობილის ძრავას ტექნიკურ მდგომარეობაზე. შესაბამისად, მნიშვნელოვანია ძრავა მუშაობდეს გამართულად, რაც შეამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას გარემოში. გამართი ავტომობილი.